მე მოვედი. მე აქ ვარ. მე ქართველი ვარ. მე ვარ ფარი ფარნავაზის, ზედ ბეჭედი მისი ნაზის. მე ვიფარავ მტკვარს და ფაზის, მორჩი მშვენიერი ვაზის. ჩემმა წინაპარმა მთელს ქვეყანას ზნეობის სადარაჯოდ დაუსვა ჯვრის მონასტერი. ჩემმა წინაპარმა ააგო უბრწყინვალესი სვეტიცხოვლის ტაძარი. ჩემმა ერმა შვა ფარსმან დიდი ვახტანგ გორგასალი, დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, გიორგი ბრწყინვალე, ერეკლე მეორე, პატარა კახი. ჩემმა ერმა შვა შოთა რუსთაველი, ილია, ვაჟა, აკაკი, გალაქტიონი. ჩემში იმ კაცის სისხლი ჩქეფს, ვინც პომპეუსს ებრძოდა, ჯალალედინს ებრძოდა, ლანგ-თემურს ებრძოდა, შაჰ-აბასს ებრძოდა. ჩემში იმ კაცის სისხლი ჩქეფს, ვინც რომაელ ლეგიონებს უმკლავდებოდა, მონღოლთა ურდოებს უმკლავდებოდა, ვინც ოსმალთა და სპარსელთა ოკეანეს უმკლავდებოდა. ჩემში იმ კაცის სისხლი ჩქეფს, ვინაც ბასიანს შეასახელა სამშობლო. ჩემში იმ კაცის სისხლი ჩქეფს, ვინაც დიდგორის მიწა სელჩუკთა სისხლით მორწყო. ჩემში იმ კაცის სისხლი ჩქეფს, ვინაც ბახტრიონის ციხე აიღო და აოტა მტერი. და მე აქ ვარ და მე აქ ვდგავარ, რადგანაც სხვაგვარად არ ძალმიც და მინდა ვიყვირო მთელს პლანეტას, მთელს სამყაროს, მეტა გალაქტიკას გავაგებინო, რომ მე ქართველი ვარ, რომ მე მიყვარს ჩემი სამშობლო და ჩემ და თავად ამ ქვეყანაში დამრჩენის.